კვლავ დაგიბრუნდით ეთერში დღევანდელი გადაცემის წამყვანებით იანა დირაძე და ტატო ლასხიშვილი. დღევანდელი პირველი საეთერო დრო ჩვენ დაუთმეთ ახალგაზრდა ნორჩ მეცნიერებს და გამომგონებლებს, თუმცა ეხლა მეორე საათი ფიქრობ იქნება უფრო ცხელი, უფრო ესე ვთქვათ, შევეხებით პოლიტიკურ თემებს და უფრო ახალგაზრდა უფრო. ტატო, წარმოუდგინოთ. კი, ჩვენ დავანონსეთ ჩვენს პირველ ნაწილში გადაცემისა, რომ ჩვენი საღამოს ტოკ-შოუს მეორე ნაწილის სტუმარი იქნება დიდი ქართველი პოეტი და საზოგადო მოღვაწე, ბატონო რეზო ამაშუკელი. ბატონო რეზო, აი საუბრის გახსნა მინდა თქვენი ეს სტროფით. სისხორცო ჩემო, ლავ დაგიდგამ რომი ამიდი. თითქოს გუშინ წამურთან მოკლესილია, ყავს ჭონდიდელი, მაგრამ დავითი, დავითი არ ყავს და მამული ხელგაწვდილია. რა გჭირს? სულ ხელგაწვდილი უნდა ვიყოთ, რაც ყავს ხელგაწვდილია. მამული. ხელგაწვდილობაზე ვიტყოდე, რამეს ჩვენ გჭირს დღეს? რატი ამაღლობელი დეისაძე, ბურჭულაძე, ლაშა ბუღაძე, ლაშა ბაქრაძე და ასე შემდეგ. აი ეს გჭირს ჩვენ. ეხლა აქედან პირდაპირ მინდა თქვა, მე არავის სიკეთის დავიწყება არ ვიცი, არასოდეს არ დამავისდება, ჩემ წრეში ბენშემ ვისაც გულისხმობ მიხვდება, არ მინდა ეხლა თავიდან მე გამოვთქვი ჩემი მოსაზრება ამის შესახებ. მაგრამ დაწყებული იმ გიჟი გადარეული, რომელიც დარბის ეხლა მორბენალი გვამი, რომ ყოველ მესამე სიტყვაზე ასავალ დასავალი რო აკერია პირზე და არ დარჩენილ არც ერთი, არავინ თითქმის არც ერთი ბადე, ესე იგი სატელევიზიო ბადე, რომ ასავალ დასავალი არ გაელანძათ. მე 11 წელიწადია დატო, მე მოვყვები ამ გაზეთს, მოვყვები ამ გაზეთს და ამ გაზეთის საშუალებით ავად თუ კარგად როგორც შევძელი მე ჩემი დამოკიდებულება ჩემ ქვეყანასთან, ჩემ ხალხთან, ყველაფერთან ერთად გამოვხატე და გვერდში მედგა ყოველთვის და ყველაფერს თავი დავანებოთ. ძალიან უყელყელო ზოზოგირთი და ეხლა არ მინდა ამას სხვანაირად ჩავმართვენ. ძალიან ნიჭიერი კაცი და ძალიან ერთგული კაცი და ერავანე კაცია ლაშან ადარაიშვილი და რაც თავია ხასოსვამ უგანათლებულესი კაცია. ახლა პირდაპირ ვიტყვი, აქეთ რომ ბაი აიდგეს ჩემი შვილი და იცავდეს მას, რა ქვია, დეისაძეებს და ამ ვინ არიან ეგენი არ ვიცი, ახლა შამოგია, მე საერთოდ არ ვიცოდი ვინ იყო, სანამ არ მახსენა თვითონ რაღაც ლექსი დაუწერია და ბაი აიცავდეს ამათ და აქეთ იდგეს ლაშან ადარაიშვილი და ასავალ დასავალი. რა საკვირველი ულაპარაკოთ, მე დავდგები აქეთ ყველა დამოკიდებულების მიუხედავად. ასე რომ ამ თემას მე აღარ დაუბრუნდები, იმიტომ რომ წერონ და ჩხაპრონ და იკითხონ, ასე უქნიათ სამ-სამი, ესე იგი ადრე მახსოვს ასე ბოცატრიალებდნენ ახალგაზრდობაში, მახსოვს თამაშები იყო, ასე იჯდნენ ესენი ერთად და ატრიალებდნენ ამას, გაჩერდებოდა ბუღაძეზე, მიენიჭო საბა ბუღაძეს, მერე დაატრიალებდნენ, თუ გაჩერდებოდა ბუღაძეზე ისევე, რა საკვირველი, ასე მოდიოდნენ სულ. არაფერს არ ნიშნავს ის, რომ იქვე ჭაბუამირის ჯიბს აქვს მიღებული საბა. აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს და ანაკალანდაძეს. ამით ბალანსდება ყველაფერი და მიხარია და მადლობას უხდი, ვინც მიანიჭა ეს. მაგრამ როცა შენ ესე იგი ქართულ ენას ხვნის საერთოდ და ცნობიერებას, მე ამას ვერაფერ ვერ უშვებს. ვისაც უნდა ეწყინოს და როგორც უნდა ისე დაახურდაო და ამ თემაზე მე აღარ მინდა ლაპარაკი, იმიტომ რომ საკმაოდ გაღიზიანებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან განვიცადე მე აი ეს დაპირისპირება და ეს ურთიერთობა. თუ საჭირო იქნება, მე ნებისმიერ დონეზე შემიძლია ამაზე ლაპარაკი. და ეხლა ესეც მინდა თქვა. აი დააკვირდით, როგორ არის განაწილებული მთელი ეს სატელევიზიო ბადე. რადგან ლექსით დაიწყე, მე მაინც ლიტერატურას მიუბრუნდები ცოტა ხნით. იმედზე თვარცდები ბუღაძე. არ ვიცი სად, რომელზე, ესე იგი მაცივარშია შემზრალი ეს ტურაშვილი იქა. მე გადმოხვალ აქეთკენ, ეხლა მოიყვანეს ამაღლობელი იმაზე, რა ქვია, ციგნი უნდა შემაყოროს მაგან მე, ესე იგი. და მე ამ წერათა სასახლეში მიდიან და იქ არის ერთი გარჩევები და ლაპარაკი და ის. შეურაცხყოფილი აქვს ყველა ნორმალური ადამიანი, ვისაც თავისი ენა და თავისი ქვეყანა უყვარს. მე პირადად ასე ავიხო ამას, ესე იგი ესენი ამბობენ, რომ მე ჩამორჩენილი ვარ და ვერთმა ასე დამტოვოს ჩამორჩენილი, როგორც მე მაგათთან არ ვიცი საერთო არ მექნება და ნებისმიერი ადამიანი და ვინც გინდა ის იყოს, აი ბაი ავახსენე, ვინც ამას წაახალისებს და ვინც ამას გვერდში დაუდგება და მომავალშიც ასე გაგრძელდება ეს ამბები,
მე ამის კატეგორიული წინამდებარე გიქნები და ცოტა ძნელი საომარია ჩემთან ჩემოტატო. ყოველგვარი ტრაბახის გარეშე ვობ ამას, იმიტომ რომ ჩემი სიმართლე, ჩემი შახიდის კამარი არის ჩემი სიმართლე. არასოდეს საჩემოდ მე არაფერი არც მომდომებია და არც მithkoms. ასე რომ ზოგზოგი ერთი ქალბატონი კიდე ესე იგი ტუტანხამონის კლასში რო იყო და ყველა მთავრობაში რო თავი ქონდა გამოყოფილი ყოველთვის დაეტიოს ეხლა ცოტახან სახში და ყველაფერს ნუიცავს. თორე გადმოულაგებ მაგათაც თავიანთ ცხოვრებას, იმიტომ რომ ცუდად იცხოვრეს და ცუდად მოიხსნენ. ამიტომ ნუ არიან ყოველთვის, ესე იგი რუსები რო ამობენ ნაპლაუ არ შეიძლება ყოველთვის იყოს ნაპლაუ. 11 წელიწადი მიჭყლეტილი ვიყავი კედელზე და ყოველ დღე დაჭერას და დახვრეტას ველოდებოდი. ესე არ არის. ზოგმა გიბნები წერა, ზოგმა დროშა მოიდო იღლიაში, ზოგმა 1000 უბედურება ჩაიდენა და დღეს იგივე ხალხი ხელყელაოს და იგივე ხალხს უნდა რომ ესე იგი პრივილეგირებული იყოს და კარგად იყოს. ეგრე არ გამოვა. გეთანხმები დონორეზო, აი რა თქმა უნდა ბრძანეთ ახლა იმ ახალგაზრდა პოეტებთან, წახალისებულ ლაურეატებთან. ეს გამიზნულად კეთდება, აი ძალიან საუბრობდით ჩვენ. კლასიკა აბსოლუტურად დაივიწყეს, თითქოს არც ჰქონია და ახალი კლასიკის შექმნა უნდათ, მაგრამ ეს ასე ხო არ ხდება. ესე იგი ძალიან კარგად გახსოვთ ყველას თქვენ. იგენი მოვიდნენ იმიტომ რომ წაშალონ ეს ქვეყანა. და საუბედუროთ აი იგივე თევზაძე, გიგი თევზაძე თუ რა ხრობა იგენი, ვინც არის თავისუფლების ინსტიტუტი თუ რაც არის. დაიტრაბახეს და ნაწილობრივ მიაღწიეს მაგათმა ამას. ხუთი თაობა მინიმუმ 4 თაობა მოპარეს ქართველებს. ახალგაზრდები გადაგვარებულები არიან აბსოლუტურად. არ მახსოვს ერთი პერიოდი იყო რაღაც გამოკითხვა იყო და მე შემეშინდა ისეთ პასუხები გასცეს ახლა, მაგრამ არი მეორე მხარე ძალიან განათლებული და ღმერთმა დამიფაროსო საქართველოს არ იყოს ეს. ჩემ დროს ბიბლიოთეკაში დავდებდი ჩვენ წიგნებს სად რა იყო და როგორ იყო. და დღესაც ძალიან დიდი ნოსტალგია მაქვს მე იმ წერილების. აღარ ჩამოვთვლი ახლა ამას, იმიტომ რომ ძალიან აკელკელავდა ზოგიერთი თავისი ინტელექტით და კარგად ვიციე ზედაპირული განათლებები რა არის. იმის არ იყოს ერთი პირდაპირ ვიტყვი რა, ეს ლევან ბერძენიშვილმა გადაგვაყოლა თავისი განათლებით და მეც დავიზეპირე ბატონ რაღაც ამ ლათინურ ფრაზებს, ესე იგი. და გამოვადა დავშდები და ვილაპარაკებ. ქართულად უნდა გიზგერდეს გული. თორე განათლებული ჩემი ციგნების კარადაც არის და სამი თაობის ბიბლიოთეკამ ეს სახში ესე არ არის. თათულციგნური კაცი არა ვარ, მაგრამ არ თავს არ ვდებ იმაზე, რომ მე ენციკლოპედიური განათლების კაცი ვარ. სირცხვილია ეს ყველაფერი. რადგან ბერძენიშვილი ვახსენე, პირდაპირ ვაცხადებ ახლა აი ამ ცხელგულზე მინდა ვთქვა. აი ქალბატონი კორძაია როცა მოინდომეს და ერთჩიეს პარლამენტში, მაშინ გამოედი და ვთქვი, რომ არ შეიძლება იმ ადამიანების საკანონმდებლო ორგანოში შეყვანა, ვინც პირდაპირ თავიდანვე აცხადებს ესე იგი, რომ დაანგრიოს ჩვენი სულიერება. ასეთები არიან ეგენი. და თუ ძალიან აინტერესებთ კიდევ და რატო ამბობ ამას და რისთვის ამბობ, აქამდე მე ხმამაღლა სატელევიზიო მასში გამოსვლაში, თუმცა მე ყველა ბადერ ჩემთვის დაკეტილია, აბსოლუტურად ყველა, ყველგან. სულ ყველგან დაკეტილია. და რა რამიზე? აი, როცა ლაზარე შევკრიბე მე რუსთავის სიაში, თუ გახსოვს, დირექცია მეკეთებოდა, რომ კარები გადავკეტო, ჩამოინგრევა. ერთი პირი გავაგე წინა დღეს და 4000-მდე კაცი მოვიდა იმ მეორე დღეს. იმავე დღეს ქუთაისში სუპრაზე გამოაცხადა დავით უსუპაშვილმა და ძალიან გთხოვთ ახლა არ შემისწოროთ ისე კორექტულობას ნუ მომთხოვთ. არტეკიდან გამოქცეულ პიონერს ოგავს ესე იგი. და ისაო რა ქვია ბებერი მარაზმატიკიო. ჩემზე გამოაცხადა. კი ვარ ბატონო, მე ვარ ბებერი მარაზმატიკი, მაგრამ მე ამ ბებერ მარაზმატიკს უყვარს თავისი სამშობლო, რომელმაც ვინც შემომედაოს ვისაც უნდა. გადადებული მქონდა თავი პირდაპირ გაგებით, ამას პირდაპირ ვაცხადებ. ვერ შემომბედეს, იმიტომ რომ მიციან რომ მე დასაკარგი არაფერი არ მაქვს. დღესაც ვარ მიმეორებ ამას. და რაც ხდება დღეს კიდე ტატო ბატონო, ხდება ერთი კაცის სასაქცევა. ახლა მე დიდი ანალიტიკოსი არ ვარ და არც იმის პრეტენზია არ მაქვს, რომ ძალიან კარგად ვერ ყვეოდი ამ პოლიტიკაში, მაგრამ მე ხო ხედავ, ჩემ თვალწინ ჩაიარა ყველაფერი. ირაკლი ღარიბაშვილის სასაქცევად ხდება ეს ყველაფერი. თავიდან ბოლომდე. და იმიტომ დაიწყო. თითი აუქმნის ერთი. ერთი ფრაზა თქვა ბიჭმა კაცმა, რომ საქართველოში ერთსქესიანი ქორწინება არ იქნებაო. და აი აქედან დაიწყო ფელი უბედურება. რაც ხდება დღეს. მოდით ჩავთოთ მაყურებელი ხანია გველოდება, საინტერესოა მისი მოსაზრება. მოგესალმებით, ისაუბრეთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა, გენერალ. გამარჯობა. გამარჯობა.
Ես դասմագնեբա թեթերշի թու շեխոյդրազը սավոբրով։ Այդ թու շեինձրեմա ռոշով դերա։ Իթի թարսը, դատովետ թկենի տելեպոնիս նոմերի եթերս միղմա, չույն տեխնիկ ուր պերսոնաս, դավոտովետ դա, իսա բատոնիրեզով դագի կավշիր դեպատ anti-discrimination ganze ari saobari me akve minda amovikitkho patriarkhis tu ra azri aqs patriarks amkantan dakavshirebit patriarkhis kimit sakartveloshi arasdros aravis archagravdnen magram ari sakitkhebi romlis dashveba ar sheizleba rogor sheizleba ukanonoba daakanono ukanonobis daakanoneba didi tsodva da soret amis chesakheb tkvi me da rom ar metkva is ikneboda gasakoeri da saotsari valdebuli var unda metkva artserti morzmuni adamiani ar miigebs aset kanons da minda vtkva rom gavadro da chven tviton gagvikvirdeba tu rogor iqo miigebuli es kanoni me shevtkhove upals rom upalma shegvindos shetsodebani chveni nepsiti tu uneblie ghmerti moqalia da ghmerti gvapatieps chvens ცოდვებს ბრძანა პატრიარქმა ამ გამოკვლევთან დაკავშირებით. თუმცა ბატონო ზო მე მახსენდება რომ პრემიერ-მინისტრმა შემდგომ უკვე კანონის მიღების შემდგომ ესე ვთქვათ გააკეთა განაცხადი რომ ნუ ეს კანონი უნდა მიღებულიყო. Da aris mosazrebebi ki ara chven bolo dghebis ganmavlobashi khshiriad gvesmis imis shesakheb rom es aris gza evropisken es aris vizebis liberalizatsiis tsinapiroba tumtsa es vizebis liberalizatsia uakhoes ramdenime tselitsatshi ar ikneba anu upro shoreu perspektivashi tavad evropelebi gveubnebian amas ra aris es raton gakhta saqiro rogor fikrobt tkven da მიესალმებით თუ არა. ეხლა მე დაგიბრუნებ ამ კითხვას. დიახ. როგორ გონიათ ეხლა მე რასაც ვიტყვი და როგორც შევძლებ ესე იგი ჩემი თავისუფალი აზრის გამოხატვას. ამას შეძლებს ირაკლი ღარიბაშვილი? რატო გავიცდება ჩვენი ისტორია როცა ჩვენი მეფეები მთელი მისი არსებობის მანძილზე ჩუმად აწარებდნენ ჯვარს და ჩალმით დადიოდნენ, იმიტომ რაღაც მეწის ხიძე ერათ. დიახ. მე ორი წერილი გავაგზავნე, სხვა პირველი წერილი გავაგზავნე მაეს სხვა ჩურის. და პირველი ვაწერდი ხელს მოაწერდი გახსოვს? კი, კი. მე გავაგზავნე ნორლანდს წერილი, რომ მე დიდი პატივისცემით და მორიდებით და უთხარი რომ ნუ დარბიხარდ ბატონამ, რა ქვია, გასტოკიან ხლიკთან, რომელიც ეხლა დაიმალა და ჩაძრა ეს თარგამაძე. სახში მეორე დღეს. აგერ მიბზანდით მერა ბერძენიშვილთან ინტელიგენციას შეხვდით, უფრო კარგად გაიცანით. ჩვენი სულიერება, რას ფიქრობთ ჩვენ, ჩვენი განწყობა, დავახლოვდით ამ ხალხს და მოისმინეთ, ყურადღება არ მომაქცია არავინ. თქვენ როგორ გონიათ? ერთხელ თქვი და ვიმეორებ. ბიძინა ივანიშვილს ერთი ნაბიჯი რო ისე გადაადგმევინო ადამიანს, როგორც მოდიოდა, ხო გახსოვთ როგორ მოდიოდა? მოდიოდა პირდაპირ. ამას ენა თქვი და კიდევ ვიმეორებ. ამერიკელებს შეუძლიათ ბიძინა ივანიშვილს მილიარდები 5 წუთში გახადონ ჩალა. პირდაპირ ვაცხადებ ამას მე. ესე ადამიანია ხალბატონებო და ბატონებო ისიც. ესე არ არის. კაცმა გადადო თავი ოჯახიანად. მე რა საკვირველი არ ვეთანხმები იმას რომ ეს კანონი უნდა მიეღო იმეს. მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ რომ ეს ახალგაზრდა კაცი ეხლა არ მოწონთ ახალგაზრდების თარგამაძე რო არის. პირსო ვერ აღებს ესე იგი. საბავშვო ბაგიდან წამოღებული კოზით რო ჭამს იმას რა ქვია. საქმეს. ესე იგი ეხლა მაწილსო თურმე რისი ეშინიაო ირაკლი ღარიბაშვილზე აღმოსო. ირაკლი ღარიბაშვილს არაფრიც არ ეშინია. მაგრამ ის ცოტა წინიყურება და არის ისეთ გარემოცვაში, ამას ვისაც უნდა იმას ეცხინოს, პირდაპირ ვაცხადებ, რომ მან უნდა რაღაც ლავირება, რაღაც ზომიერებას, რომელიც ანგრევს ჩვენ სულიერებას, ეს კანონი, მაგრამ იმას სხვა გზა არ ქონდა. მე არავის არ ამართლებ, ვინც მიცნობს კარგად იცის. ვერც ირაკლი ღარიბაშვილი მათ მივნეს ვერაფერს, ვერც ვერ რამე.
ჩემი პატრიარქის გულისთვის კი ყველაფერს გავაკეთებ. ულაპარაკოთ, ესე იგი, იმიტომ კი არა რომ ორთოდოქსი ვარ და ბრმად მორწმუნე ვარ. მე შეიძლება არც ვარ ისეთი ეკლესიური და ვცდილობ რომ როგორმე მიუახლოვდე ქრისტიანულ მას რა ქვია საქსარს და საფეხურს რომ რაღაცით დავემგონო, მაგრამ ამას ინა თქვი და კიდევ მეორე, ყველა ქართველში არის ის თუ არა ეკლესიური იმას შეიძლება სახარებას არ ქონდეს საკითხული, მაგრამ ეს ზის მის ფსიქიკაში. ასე რომ თხილად უნდა იყვნენ, ესე იგი, ჩვენს ეკლესიურ, ჩვენს სარწმუნოებასთან, ჩვენს ქართველობასთან. რატო ანგრევენ ამ ამას რა ეკლესიას და რის გამო? ყველაფერს მოუხერხეს, ახალგაზრდობა მოპარეს, გადააგვარეს თაობები. ჯერ რას ხედავთ, ესე იგი, ეს ბადეს დააკვირდეს, ესე იგი, ეს აცონდრუკებული ბებრები, ეს რა ქვია, ლუგზარ რუხაძეა თუ ვინ არის, ვინ არიან ესე, რას კულტროშობენ, ვინ რას ღერისას. ისა შეიძლება მწერათა კავშირში ჯაჯანიძე გამოდიოდეს და იმას მოდების ჩვენებას აჩვენებდეს მწერათა სასახლეში, სადაც არ გაციებულა ჯერ კიდევ პავლო იაშვილის თოფის ლულა. ეს კაცი მოვიდა ახალგაზრდა კაცი და 24 საათი მუშაობს, 24 საათი მუშაობს და დაესიემ გლებივით ეხლა და გამოდის ხმალაძე ეხლა ის რა ქვია იმას ფანქარზე წამოსულ საშკრეს როგავს და თურმე იმან უნდა აირჩიოს, ესე იგი პარლამენტმა უნდა აირჩიოს თურმე ის რა ქვია პრეზიდენტი და ერთი წიტყით ეხლა ურევენ ყველაფერს და მე ბოდიში მოგიხადეთ თავიდან სანამ აქ შემოვიდოდით. ნუ მიცხენთ ჩემი შედარე, მე პოლიტიკაცი ვარ და ჩემი ხელობა არის შედარებების, ამას მე ვერ ამიგძალავს და კიდევ ერთი რამე მინდა თქვა. დღეს მოახერხე რა რაღაც დრო იყო შემოვედი ეთერში და გამითიშეს რომელიმე ტელეკომპანიამ თქვენ დაგიჭირათ ხარი როცა კედელზე თან იყავით მიჭლეტილები? არა, არა, თქო. მაშინ ნუ მთხოვთ ამ კოლეგიალობას და ნუ გაქვთ ეს ისა რა ქვია რომ გინდა თუ არა ეს არაფერს არ ნიშნავს, ნუ გეწყინებათ. იმიტომ რომ შეკაიდეთ მამშულოს თუ შენ ჩემ განთხოვულობ, ესე იგი ვერ ჩიდგომაზე რაღაც ეთიკის კომისიები რომ ვინ იანთაძემ როგორ უნდა გაბედოს საერთოდ და დამიბაროს მე ჩემი ცხოვრება ჟურნალებში მუშაობდი და ჩემთან ჟურნალისტად თვლი. მაგათ არავინ არ ეკითხებ ამას, მაგრამ ესენი ერთი სომის განკაკეთებულები არიან სუყვედა და დააკვირდით რა ხალხი იცავდა ამ კანონს. ეს ხალხი რო არ გამოჩენილიყო ტელევიზორებში, ეს ამბები არ ატყდებოდა. ჩამოთვალეთ, აბა ესე იგი სრობარი კობერიძე მოდელირებული მის ისა რა ქვია ქრონიკის მაპატიეთ და ვირებში დაცო და მატლებში დაცო ეს ყველაფერი ხდებაო და ეს მოყავს აქამდე, ესე იგი ამ კანონამდე დაიყვანა. ასეთი ხალხი ის რო არის კიდე კაი ბიჭი, პატარა ახალგაზრდა ბიჭი მეგონა თურმე აღმოჩნდა ერენე ხოშტარია. ბიჭი მეგონა პირდაპირ აცხადებ. გორმანალური გადახრები აქვს მაგ უბედურებს, უკვე წავიდნენ ახლა და მიჩივლონ იმაში რა ქვია ბრიუსელში. მოდი ძარია კლავ ეთერში მაყურებელს დავთმოთ ეთერი, მოგესალმებით, ისაუბრეთ თქვენ ეთერში ხართ. მოგესალმებით ტელეობიექტებს. გამარჯობა. მიხარია თქვენ. ცუდად ეს მიხარია. ცოტა მამაღლა თუ შეიძლება. თქვენი იგი ვარ მაყურებელი, ხარბატონებო და ბატონებო ტელეობიექტივისა და მოგესალმებით ყველას ვარ. დიახ. და ბატონ რეზოც მინდა შევეხმიანო, იყოს ჩართელად, ბედნიერად, დიდი სიყვარული და დიდი მოწესრიგე ქუთაისსა კიდეკავს ბატონ რეზო. იყავით ჩართელად და ჩართელობას გეუმცხიდი, რომ თქვენ დიდხანს უნდა იყვეთ ქართველი ერისა და საქართველოს სადიდებლად ბატონ რეზო. ტირიმე თქვენი ბატონ რეზო. დიდხანს იყავ და კარგად იყავით ბატონ რეზო. დიდი მადლობა. მადლობა. რომ არ დამავიცდეს. დიახ. ბომშეა და გავაგზავნე. დიახ, რა თქმა უნდა. თუ გახსოვთ თქვენ ესე იგი, ამას სერიოზულად გეკითხებით როგორც ჟურნალისტებს. და მე მაინტერესებს თქვენი აზრიც, იმიტომ რომ მე სასაუბროდ ვარ მოსული. დიახ. და თუ გახსოვთ ესე იგი რომელიმე თქვენთაგანს, როგორც ვიცი, დაახლოებით 2000 მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოში. აი თუ გახსოვთ ოდესმე, ერთი მაგალითი მომიყვანეთ, მეტი არ მინდა ესე იგი. ამ ყბადაღებული ლიბერალო ვითომ დემოკრატიული რაღაცების ღირებულებების დამცველები არიან ვითომ. ეს საია თუ სოია, ერთი მაგალითი მაჩვენეთ და გამახსენეთ, რომ აი ეს ორგანიზაცია რაღაცა ისეც ისავდეს, რაც ჩემს ეროვნულობას, ჩემს ქართველობას, ჩემს სულიერებას, ჩემს მდგომარეობას, თუნდაც გამოეხმაურნენ და წესერად დადგენ გვერდით. მე ამას მარტო თქვენ არ გეკითხებ, ყველა ვიხსენებ ესეთ ფაქტს. ბატონო რეზო. არა, მე ვერ ვიხსენებ. აი, ეხლა მე პირდაპირ კი ბატონო. მოვითხოვ, ეთერით მოვითხოვ, მიმართავ ხელისუფლებას
და მიუხედავად ჩემი უდიდესი პატივისცემისა ბატონების ძიძას მიმართ და განსაკუთრებული სიყვარულისა ირაკლი ღარიბაშვილის მიმართ კატეგორიულად მოვითხო ერთამბავს როგორც რიგითი მოქალაქე აუცილებლად შესწავლილ იქნას რა სახსრებით რა ფულით ესე იგი იკვებება ეს ორგანიზაცია პირადად მე კი ვიცი მაგრამ მოვითხოვ რომ ეს განსაჯაროვდეს ესე გამჭვირვალეობა თუ რაღაცას რო იძახია კიდევ რა ტრენინგები აქვს და რა სამსახურებიან ესენი და ხო ხედავთ როდის და რა დროს აი თითის აქნევა ჭირდება და როგორი მობილიზება ხდება იმ წუთში ამამის და ამას ინა დავწერე და კიდევ მეორე ვერ ეგირსებიან ეგენი რომ ლომჯარიები და კოჟორიძეები და ვინც არიან გიგაურები და ესე დღე და გამე ტელევიზორში რომ წხედან როდის აკეთებენ ამ საქმეს ესე რა არის მაგადი გაკეთებული საქმე შეიძლება რომ ყოველ წუთში პირდაღებული უსმენდეს ნებისმიერი მინისტრი ამ ლაწირაკებს ესე იგი და იმათი აზრი იყოს გადამწყვეტი დაილია საქართველოსში ჭყვიანი და ნიჭიერი ხალხი და ისეთი ხალხი ვისაც თავი სამშობლო უფრო უყარს ვიდრე ამათ რომ ეგენი არიან იმ ვერცხლით მაზღრები პირდაპირ აცხადებ ამას რომელიც ანგრევს ამ ჩემ ქვეყანას აი ესეთი ხალხი არიან ეგენი ეხლა როგორც უნდა ისე დამელაპარაკოთ მე მზადა ვარ ყოველთვის მაგათთან სასაუბროთ და ეხლა ნუ მაშინებენ იმით რომ კანონები შემოიღეს და ვინმეს გააჩუმებენ ვერავითარი კანონი ქართულ კაც ვერ გააჩერებს როცა ის თავის სამშობლოზე არ ლაპარაკი და არ მინდა მე კიდე ესე იგი მეზარება ის ხალხი ვინც კონექტურას ესე იგი თავისი პატრიოტობის გამო სამშობლოებლად ყველაფერს ლაპარაკობს არასოდეს არ მიკადრები ეს მე კარგად იცი დათო შენ კი კლავზარია ეთერში დათო დიდი ხანია გველოდება მაყურებელი თუ მსმენელი მოგესალმებით ეთერში ხართ ისაუბრეთ მოგესალმებით სალონში დობისა ბატონურეზო მოგესალმებით ჯამთორბაშისო და ყველაფერთან სანეთგან გიკავშირდებით ეს თქვენ ხარებებად დიახ საწუნების გულში და სამშობლო გულში უნდა აღვწოთ და გავიწყოთ ეს კანონი რაც არის შემოღებული აბაზე უნდა ხმავიმაღლოთ არას პატრიარქს უნდა დაუწოთ გულში ქართველი და ჩვენი საწუნებების ყოველდღიური ჩვენი სამშობლო გულში უნდა გავაწოთ მადლობა ძალიან რაც ისაუბრეთ თქვენ ძალიან გულსადგენია და ძალიან ძიმე მდგომარეობაა გეთანხმებით მაგრამ ეს ხო სისტემურად არის შექმნილი და ერთ დღეში არ შექმნილა ეს იქნებოდა მე ვახსოვს 2005 წელს სასავალ დასავალში დაუბეჭდა ესეთ წერილი ჯიბის კაცები ანუ ეს სისტემა იქნებოდა ამ ჯიბის კაცების რომლებიც შერწმული იყვნენ ტელევიზიებთან, აი თითქოს დებატები რო იყო. ისინი ყოველთვის უმრავლესობაში იყვნენ და ყოველთვის პედალირებდნენ იმ აზს და მე ისეც დავეჭდილებ ჩემო რომ ხანდახან იმ დებატებში მეორე მხარე წარმოდგენილიც იმათია. ისე დაალაგებულ დაწყობილად აქვთ ყველაფერი. რა თქმა უნდა, მთავარი სამიზნე იყო რა თქმა უნდა სულიერება. არც დაუმალია ამ დაახლოებით ერთი თვის წინ შვეციის საგარეო საქმეთა მინისტრმა ბილდმა ბრძანა რომ მართლმადიდებლობა არის მთავარი სამიზნე, რადგანაც ის ისლამურ ფუნდამენტალიზმზე მეტ საფრთხეს შეიცავს. ეს არის აბსოლუტურად გარედან ძალიან ლამაზი სახელწოდებებით შექმნილი ფონდების მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები და ჩვენთან მუშაობს სამწუხაროდ ეს ბრუნავი კარის პრინციპი რომ სახელმწიფო სექტორიდან გადადიან არასამთავრობო სექტორში მერე ბიზნესში და ესეთ რეალებენ ერთდაიგივე ადამიანები. აი საზოგადოების ესეთი ნაკლები აქტიურობა, არაპრინციპულობა მე თქვენ არ გულისხმობ და ერთეულებს საქართველოში. ხო, აი ესეც ხო არ არის ხელშეწყობის ერთ-ერთი ალბათ ფორმა, რომ ჩვენი პასიურობით ჩვენ ხელს უწყობთ და მე ისიც მახსოვს, როდესაც ნაცმოძრაობა მოვიდა ქართული ხალხის მნიშვნელოვანი ნაწილი ტაში და პროტესტებით მიესალმებოდა იმ მასობრივ დაჭერებს. ესეც უნდა ვაღიაროთ. მე აქედან რო გავალ მე იმდეს ვინანებ, რამდენი რამე დამავიწყდება ესე იგი საქმელი, რამდენი მაქვს საქმელი. არ დამავიწყდეს ახლა აი შექმნეს არასამთავრობო ორგანიზაციები. შაშკინი. ეს რა ქვია, რაგვარი ეს უტიაშვილი რომ ბლოკონოს თავის ყოფილი მინისტრივით. ამას არასამთავრობო ის არაფერია. ის სოკარის გენერალური დირექტორი ყოფილა კრუპიე მახსოვს მე ის იყო რა ქვია, ხეთაგური. კარც მიიღებ და კაზინოში ადრე მე. ეს ჯიბის ფანარი ესა. და ახლა მიადგენ იმას ახი კალაძეს, რატო თანამშრომლობდი მაშინ თანო პირველმა ვინც შუხში დააჯახა, თუ გახსოვთ თქვენ იმისი გირგვიანის საქმეზე,
კახი იყო და კი კაცურა დაუდგა ძმაკაც გვერდით ყველა დაიმალა მაშინ ეს ამან გამახსენა კვერას რას თქვი და მე კიდე ესე იგი ეს ბადეები როა გადატვირთული მთელი სატელევიზიო ბადე და დავიწყოთ მინდა კავკასიიდან და სუ ყველა დააჯენენ ქვეყაიდან მამიშვილო ხალხი მაინც არ გეცოდებათ დააჯენენ ერთი და იგივე ხალხი და არის ჭაჭყანი და ჭიჭყინი მთელი საღამოები ხალხს გულები დაუსხდა უკვე როგორ კიდე ესენი ლაპარაკობდნენ სატელევიზიით ეს არ არის ჟურნალისტიკა ეს არის დაცინვა ხალხის და მე კიდე ეს გადატვირთული შოუები პირდაპირ ვაცხადებ გახწმინი კიცმარიშვილის დასდილი გომბიოებით არის გადაჭედილი მთელი სატელევიზიო სივრცე არ ჩამომამართლებინო ამას წინათ ეხლა იქიდან ეს ზურაბიშვილი როა ეს რა ქვია მეორე ფექსაც მიმომტრო რომ მოვა მაგის დრო მივიდა იმაში რა ქვია იმეძე და ეს ორი გოგოს ხეც იქ რა ქვია ერთი თეთრი მეორე ესეთ ამხელა თავი არ და წერათა კავშირში მივედიო და ბობ დილანი დამხვდა და ეს რეზონ ამას შუკელი დამხვდა მოვკვდი სიცილიდან ჩემი პირადი სტუმარი იყო და ამას ალაპარაკებდა ხმამაღლა ესე გამ კაც რომელსაც ეზიზღება ყველაფერი ქართული და ეს მარტო ეს შემთხვევა არ არის ესე იგი ყველა სატელევიზიო დაჩარტეთ ნებისმიერი შოუ არის ისეთი ჭიდაობა რომ ხალხს შეიძლება გულები დაუსხდეს ბატონო ეზო ეს ხომ კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ რაღაც სისტემურია ეს და ის ხوارჩებათ ესეთი ეჭვი რომ სადღაც იქმნება ეს სიები და ყველა ტელევიზია ინსტრუქციებივით ურიგდებათ და ეს ხალხი ერთიდან მეორეში გადადის ხალხ გაუჭირდებათ სამსახურებს იცვლიან ახლა მე მახსოვს იგივე დავუშვათ ჩაშკინის მაგალითი მოიყვანეთ თქვენ და აი ჩაშკინი არასამთავრობო სექტორშიც იყო სამი განათლების სამინისტროში საჯილახსულების სამინისტროში ანუ ეგრეთ წოდებული კარუსელები მხოლოდ სახელმწიფო იმით თანამდებობით არ შემოიფარგლება ამ ადამიანებისთვის ვიღაცას ყოველთვის აქ ადგილი ამ ქვეყანაში და სამწუხაროდ ჩვენთვის ადგილი აღარ ჩანს მე თანამდებობას არ გულისხმობ ჩვენი არსებობისთვის აღარ ჩება ადგილი სულ ესენი არიან ყველგან ესენი არიან მარტო ეთერში კი არა ბატონო რესტორნებში ესენი არიან სხვადასხვა თაყვანებში ესენი არიან პრეზენტაციებს ესენი აწყობენ აი ვინ არიან ესენი აი ვინ არის ამათი უფროსი მაგათი უფროსი მე ვიცი ვინც არის ძალიან კარგად მე ძალიან გულიმწყდება რომ ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო ქალბატონი მაია პანჯიკიძე ესე ისეთი აღფრთოვანებულია ხანდახან და თავისი წარმატებებით რომ მეტი არ შეიძლება ჯერ ესე ეს რო არის რა ქვია დიმიტროვი როა აი ბულგარელი ელჩი დიახ აკეთებს კავშირის ისე რა ქვია ხო აკვირდებით ესე იგი ჯერ რა მაგასო კაცი დაინახავს ესე რო შეხედავს მე გარეგნობაზე არ მაქვს ეს აქცენტები ამ წუთში თელი თუ იმას გონია რომ ესე იგი უცხოელი დიპლომატები რატო იქცევიან ასე რატო მანდამაინც არაინტერესებს ქართულ ხალხს არაინტერესებს ესე იგი მარტო სხვა რამეზე არის ფიქრობენ მე კითხები ვინ არის მაგათი უფროსი ჩემი დოსიე დგებს ამერიკის საელჩოში და ძალიან კარგად ვიცი მე ეს ამბავი და მაგამების რომ მეშინოდეს მე აკი არ მოვიდოდი და შევიხუჟებოდი სახში და ფარდის უკმიდან როგორც იყურებოდა ბევრი და დღესაც ასეა ძალიან ბევრი ისე ვიცხოვრებდი აი ესა მთელი უბედურება მასია და აქედან კიდე მინდა გავიმეორო ესე იგი დამავისდება ვიცი აქედან უნდა წავალ მე გამახსენდება რა ეს ყველაფერი მე მოუწოდებ ყველას რომ როგორმე თავი შევიკავოთ ჯერჯერობით 17 მაისისთვის კიდევ მზადდება რაღაც უბედურებები ურეკავენ სტუდენტებს მე ჰაერში არ ლაპარაკობ ამას და არ მინდა იმ ბავშვების ის მაგრამ მოა შეიძლება დამჭirdes კიდევაც და რომ ესე იგი შევიკრიბოთ აქ ჯერ არ არის გადაწყვეტილი მაგრამ აპირებენ რუსთავის თეატრის წინ მე მიმართავ სამართალ დამცავ ორგანოებს აი ჭიკაიძეს გადავეფარებინეთ გამოიძიე თქვი რომ მე ამიჭის წამს ყველაფერი და დღესაც ვიმეორებ აქედან მეუბნები მას წინასწარ აყვეთეთ აი ეს მცდელობები თორემ მე ნუღარ მოთხოვთ ქართულ ხალხს თავშეკავებას ნუღარ მოთხოვთ ტოლერანტობას ნუღარ მოთხოვთ კორექტულობას აი მან ამოქმედება ეს კანონი დისკრიმინაციის კანონი ამოქმედება და მაგ კანონებს დავახერხეთ თავზე ყველას ვინც ჩემ ქვეყანას შეეხება და ჩემ სულიერებას და ჩემ ეკლესიას ამას პირდაპირ ვაცხადებ
არ მინდოდა მე გადავწყვიტე რომ წნარ მესაუბრე დღეს და ყოფილიყავი ისეთი ზოგმაროვიცის კაილაპარაკი და სხვა რამის ფიქრობს არ მინდოდა ამის თქმა მაგრამ თხილად იყვნენ აი კიდევ აცხადებ თხილად იყვნენ მაგრამ ბოლო წერტილი იქნება ეს ყველაფერი ესე იგი გამოვიდა ჩვენი სულიერი გვირგვინი და მოძღარი და პატრონი ქვეყნის და გამოაცხადა და მოერიდონ ამ ამბავს ამას ვერ უშველის ეს ნორლანდი და ვერაფერი რა უნდა მასწავლოთ მე ბოლო ევროპელმა მე რაშია საქმე სირცხვილია გამოვიდა ეს რა ქვია ეს ელენე ხოშტარია და ჩვენ უნდა ვეძებოთ რუსული ფული როგორ შემო აქედან ვაცხადე პირდაპირ თუ არის იმის ისა რუსული ფეისბუქს მომიტანე ფული მე იმპულს ზატვარეძებს ეს ხალბატონი რა ფული ჩემოდის აქ და რა ფულითაც იკვებება ნებისმიერი ტელევიზია თუნდაც დღეს ზატვარეძებს ამ ფულს რა ფულით მოეტრენ ესენი ესე არ არის მიიყვანებენ სამოქალაქო მონდ ესენი ამას ამიტომ სული კმილით მიჭირავს ეს ნამდვილად არ გამოდის ჩემთან სახში რომ გაგვიძექით ბატონო რეზო და გამოდით გარეთ და ნუ იზამენ ამას მე ვარ ერთგული ირაკლი ღარიბაშვილის მე პატრისემ ამ ახალგაზრდა კაცს და ამის გამო ვარ ვიკავებ თავს მაგრამ ეხლა მიმართავ აქედან ხელისუფლებას მიმართავ წინასწარ პრევენციულად იმოქმედეთ რომ ეს გოგო ბიჭები და ეს ვითომ სამართალ დამცავები თო სამართალ სიმართლის მაძიებლები ლიბერასტები დაეგდონ თავიანთ ყავში ნუ გამოგვიყანებენ მოწმინებიდან მერე კიდე მე თქვი და კიდევ მეორებ მე რო ქუჩაში შემხვდეს აი სექსუალური გადახრები და ვინმე სცემდეს იმას პირველი მე გამოვიყვან იმას და გამოვარიდებ ამ უშიშროებას მაგრამ უკანაზე წასმული პამადი ბოდიში გამოთქმისთვის და ენა რო გამომიყოს ხორიდან რუსთაველზე ამას არ მოვითმენ მე და ჩემნაირი 100,000-ობით არის საქართველოში და თხილად იყავით კიდევ ამბობ ამას არ უშველის არაფერი კანონ რომელ კანონზე მელაპარაკებიან ესენი რომელ კანონზე მელაპარაკებიან დაანგრიეს ყველაფერი რაც იყო ქართული საერთოდ გადაშენება უნდა ჩემი ქვეყნის აი ავგელდი და ბოდიში ვიხდი ჩემი აგელობისთვის არ შეიძლება აგელობის გარეშე ამაზე ლაპარაკო ნამდვილად მაყურებელს დაუთმოთ კლავ ეთერი დიდი ხანია გველოდება მოგესალმებით მე ახლა რომ რატო აგელობით მართლაც თქვენ რომ გამოაცხადეთ სტილო პრო პრემიერ მინისტრზე ცუდი არაფერი არ ასქვა და ძალიან კავში გავეთ მაგრამ ამ დეპუტატთა корпуსზე და ამ უსუფაშვილებზე და მაგ ნაზირალებზე ანათემას რომ უნდა გადავცეთ ეს გველის სიცილები ოცნება ხო ფაქტია ეხა ამაზეც გავჩუმდეთ ამათი სისხლის კალო უნდა დადგეს ამერიკის საერთო სამადობით ესენი არიან ყველაზე საზღარი ჭირის გამწელებელი რომელი პუტინი არ მიჩვენი ეხლა ნორნანს და ბოდიში და მამათმავალ ზანგ პრეზიდენტ არა მოდით ნუ ვიქტორიას ეტაში ცენტრაშია რომ მე ჩემი ცხოვრებით ესე იგი იმდენი ისეთი ტრამვირებული ვარ და იმდენჯერ თამოყარება იმდენჯერ შემილახეს ჯერ ეს ერთი მე უკვე სულ ვერიდები ესე იგი საზოგადოებაში გამოჩენას რაღაცის თქმას იმიტომ რომ არის ხალხი რომელიც ესე იგი ცდილობს ახერხებს ამას რომ თავი შეიკავოს და დღესაც აქედან კიდე მინდა მოუწოდო ყველას როგორმე გადავატაროთ გადავრჩეთ აი ეს სტუდენტმა ისი სიწყნარით სიმშვიდით როგორმე ჩავატაროთ ეს ყველაფერი და მე დაალაგდება უფლისნებით ყველაფერი დაალაგდება. ამიტომ არ მინდა რომ აი ჩემ ემოციურობას კიდევ ვინმე აყვეს და არ მინდა რომ ამ ემოციით დაიკვირთოს კიდევ ვინმე და როგორმე მოახერხოთ ისიც რაც კიკი ეს აუცილებელია ნამდვილად თუმცა შესაძლოა არც არაფერი არ იყოს თუ არ იქნება თავშეყრა ესე ვთქვათ ამ LGBT-ს წარმომადგენლების რუსთაველის გამზერზე მაგრამ აი აქვე მიჩდება კითხვა იცით ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ პატივს უცემთ და თქვენ ახსენეთ პრემიერ-მინისტრის მიმართ როგორი პატივის ცემა გაქვთ რომ უნდა გქონდეს გარკვეულწილად საზოგადოებას და თმენის ვალდებულება თავად პრემიერ-მინისტრს აქვს ეს ვალდებულება თმენის ხომ ის საშკარაოდ ყველა დეტალზე და ყველაფერზე ვერისაუბრებს, თუმცა შესაძლებელია მას ქონდეს სხვა აზრები და სხვა დამოკიდებულება ასეთი თემების მიმართ. აი თქვენ ახსენეთ ისიც, რომ მოდით გადავაგოროთ ეს 17 მაისს და ყველაფერი დაალაგდება, მაგრამ აქვე ვამბობთ, რომ პარლამენტის წევრები, ის გარემოცვა, რომელიც არის პრემიერის გარშემო, არის სხვა, ესე ვთქვათ, არიან სხვა ყაიდის ადამიანები, სხვა აზრებითა და სხვა
მიდგომებით, დამოკიდებულებით, ყველაფერი ქართულის მიმართ. რა გვეშველება, მხოლოდ ერთი პრემიერ-მინისტრი რას შეძლებს, თუნდაც 17 მაისის შემდეგ. გადავაგვირეთ ეს. ხვდებით, აქ ფიქრობ, რომ უფრო მასშტაბური პრობლემაა, იმიტომ რომ მხოლოდ ერთის ნება. ხო, მხოლოდ ერთის ნება არ არის საკმარისი, რომ ქვეყანაში სასიკეთოდ შეიცვალოს მოვლენები, ხომ? ერთი არ რომ სურვილი შეიძლება გააჩეს პრემიერ-მინისტრს ან კონკრეტულ ადამიანებს, ვინც არიან ხელისუფლებაში, მაგრამ აქ არის საჭირო ერთობლივი გადაწყვეტილებების მიღება. ისევე როგორც დავუშვათ ამ კანონის შემთხვევაში ერთცულოვნება იყო პარლამენტში და წინააღმდეგი თუ არსებობდი მხოლოდ ორი ხმა იყო, თუ შეიძლება მეშლება ან არც ერთი. ხომ? ასევე არის სხვა ყველაფერში. თუ ეს პოლიტიკური წაწლობა არ მორჩება, მე მაგალითად პირდაპირ ვაცხადებ, ესე იგი რომ მე რო გავიდე ქუჩაში დავწერე და ვეხვეწო ხალხს, არ გამოხვიდეთ გარეთ, ხალხი მაინც გამოვა. იქ მე ვერავინ დამაჯერებს იმას, რომ ესე იგი დავით უსუფაშვილი და მისი მეუღლე და იქ ვინც არიან ეგენი საერთოდ, ისევე ფიქრობს როგორც ირაკლი ღარიბაშვილი. ამას ქართულად უძღერს გული და არ გაგვახსენებინონ ის გამოთქმები და ის აზრები და ის სულისკვეთება, რითიც ზეგენი მოვიდნენ. არ გაგვახსენონ ესა. მე პირდაპირ ეს ამბები ყველაფერი ესე არ დამთავრდება ბოლოს და ბოლოს, თუ ესე გააგრძელეს მაგათმა ცხოვრება. იმიტომ რომ ამას არ გადაიტანს ხალხი. ჩვენ ისერი ვართ, რომელმაც ყველაფერი გამოიარა, მაგრამ დავრჩით ქართველებად. და მაგათ უნდა ჩვენი გადაგვარება. არ გამოვა ესა. არ გამოვა. საგარეო პოლიტიკური ფაქტორიც ხომ არ თამაშობს თავის. ძალიან, ძალიან. და ჩვენ ფაქტობრივად ყოველ შემთხვევაში ჩემი თაობა სულ ერთი მიმართულებით საგარეო პოლიტიკის მომხრე იყო. საბჭოთა კავშირის დროს ეს ერთი მიმართულება იყო მოსკოვი, ეხლა არის მეორე მიმართულება ვაშინგტონი და არ შეიძლება ამ ქვეყანაში საზოგადოება მათ, საზოგადოების როლი მე მგონია რომ მაინც გადამწყვეტი იქნება ადრე თუ გვიან ამ ქვეყანაში. რაღაც საგარეო პოლიტიკური ბალანსის მიღწევა შეძლოს, იმიტომ რომ სახელმწიფო ხო ცოცხალი ორგანიზმია და მით უფრო ძლიერია, რაც მეტი მიმართულებით გააჩნია სარდენი, ანალიზო და ესე ერთი მიმართულებით სულ თამაში ამ ქვეყანას მე მგონი არ წააგდგენ. მოტატო ეხლა რამასენ და რუსეთიდან მოდიოდა ნახვარი საქართველოს ცხოვრობდა რუსებისგან, ჩვენი ქართველებისგან გამოგზავნილი საქსლებით. შორს ვარ წავიდა პირდაპირ წლების მანძილზე ზურაწერეთელი ვარჩენდა. არა მარტო მე შეხოთაშორის ესე. ეს რამდენია ესე? არ შეიძლება. მე არასოდეს არ ყოფილა რუსოფილი. მაგრამ ეხლა საწყალი მე მგონი უნდა დავაზუსტო, თუ გონია ჟენიასის ფეხი მოუჭია ევტუშენკოს თვითონ და უნდა დაუკავშირდი ამერიკაში ცხოვრობს ის. როგორ შეიძლება რუსული კულტურის უარყოფა? რატომ უნდა ვეომოთ ჩვენ რუსულ კულტურას? რატო არ უნდა ვეცადოთ, რომ ის ნაწილი იმ ხალხის, რომელიც ჩვენს მიმართ წესერად არის და კარგად არის განწყობილი, რომ იმათზე ყოველწუთში არ იყოს ლანძღვაგინება? მე პირველი ვეპატიობ იმას, რაც მოხდა, დაუშვათ. მაგრამ რუსი არ მეუნებოდა მე იმას, რომ ბიძაშვილი მოიყვანე ბიჭი ცოლად. არ მეუნებოდა არასოდეს. ძალიან ბევრ რამეში ვიყავი კედელთან მიჭყლეტილი. მაგრამ ეს რომ მოდის იმითი, რა ქვია, შირბურგერებით და იმით კომპეტებით, მე პირდაპირ გეუბნებით, ესე იგი ადრე რო დავინახავდი უცხოელს რესტორანში, სამჯერ ვარ კაკებეში დაბარებული მაგისტრის, სამპანიორებს უგზავნიდი და მომწონდა რომ მეთქი დავანახოთ ჩვენი კეთილგანწყობა, სტუმართმოყვარეობა. ეხლა რო დავინახავ რო ვიღაცა ინგლისურად ლაპარაკობს, ეს გონია რა, აღარ მინდა ის სახელის გასაგებია. ხო, ამას სხვირჩი კტენიან პირდაპირ და მას ხადაგებენ. ხო, შეხათაშორის ეს პოლიტიკის ბრალია და სხვა არა ინდივიდების, ან ქვეყანაში ბოლო წლებში გამეფებული პოლიტიკა. რომ ეს მანქურთები არა, აი ამ მანქურთებმა, ამ ნაციონალებმა შეაზიზღეს 80% საქართველოსი დასავლეთი. კი. მე პირველი ამერიკანისტი ვიყავი, პირდაპირ ვაცხადებ ამას. მაგრამ ის ხალხი, ვინც ამ ხარს დაუჭერს, მე ძალიან მე რომ მეპატიჟებიან ესე იგი ამ იმაში ევროპაში. ამათან ერთად მეპატიჟებიან მე. ამათან ერთად მეპატიჟებიან. და დეისაძესთან და იმასთან ბურჭულაძესთან ერთად მეპატიჟებიან, ხმა ციგნების გამოფენაზე რო ყავდი ხა? ზარია კლავეთეში დაუთმოთ მაყურებელს ეთერი, მოგესალმებით, ისაუბრეთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობა. მშვიდობიან საღამოს და მშვიდობიან ღამეს გისურვებ. ბატონო რეზო, მინდა თქვენ შეგეხმიანოთ, ჩვენ ერთი თაობის ხალხი ვართ.
და ძალიან გული მტკივა იმაზე, რაც დღეს ხდება საქართველოში. თუნდაც ის, რომ ჩვენი ეკლესიის საჭეთმყოფელს არ მოუსმინეს და ჩვენ ყველას, ქართველებს თუ არა აქვს მნიშვნელობა, ქართველი თუ არაქართველი, მართლმადიდებლებს სულში ჩაგვაფურ დღეს ამ კანონის მიღებით, ისე გულს მტკეს, ეს მეტი რომ არ შეიძლება. და მე მინდა უბრალოდ გთხოვოთ თქვენ, რომ არ დამეთეთ სულით. თუ საჭირო იქნება, ძალიან დაუძლურებული ვარ, მაგრამ ჯოხით გამოვალ გარეთ და დაგიდგებით გვერდში, ოღონდაც გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა, გადავარჩინოთ ამ გარეწრებისაგან. ეს არასამთავროები რო არიან, ვიღაცები სოროსით და ვიღაცებით რო ფინანსდებიან, და გაგვინწარეს სული, გაგვინწარეს მაგათი დანახვა აღარ მითა ტელევიზორში და თქოთ ძალიან, რომ ნუ დავეცემით სულით და შემართებით ვიყოთ ისევ ჩვენი თაობა თუ გადაარჩენს ამ ქვეყანას. დიდი მადლობა ზარისთვის. მე მინდა ბოდიშვილი რო არ დამავიცდეს, ეხლა მოვითხოვ კიდეთ, რომ ეს ოფიციალურად ითხოვ ამას. მე შეიძლება ჰაერში დარჩეს ეს შეიძლება მოთხოვნა, მაგრამ სადაც საჭირო იქნება, ამას მიმოსწენა ხვასვე. ეხლა რო გამოდის ეს როგავ, რა გვარია ეს როგავა თუ რა გვარია ეს გვარამია? გვარამია რო გამოდის და ამბობს, რომ მე გული მწყდება, რომ თავის დროზე მე თვითონ მონაწილეობდი ამ მოსმენებში და ამიტომ ბოდიშს ვიხდი. ბოდიში კი არ უნდა მოიხადოს, მაგისი ადგილი არის ციხეში, პირდაპირ ვაცხადებ ამას და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს მოხდეს თავის დროზე. და ეხლა მიმართავ რუსთავი ორის ჟურნალისტებს, იქ ბევრი კაი ხალხი შეიძლება იყოს, ბევრი თავის გამო იმის გამო მუშაობს იქ, რომ ხელფასი ქონდეს, მაგრამ რატომ აღარ გახსოვთ ხალბატონებო და ბატონებო ამ წლების მანძილზე, რომ წამლეთ და დარიშხნით და შხამით გააჯერეთ მთელი საქართველო? ძალიან გამარჯვებული ხალხის ტელევიზია რომ ბრძანდებით თქვენ და დღესაც იგივეს აგრძელებთ. აი რატომ გავიცდებათ? ჯერ ესეთი ვინ ბოდიშვილი ამ თბილისური ჟარგონისთვის, ვინ ჭანს ამას? ნახრეტები თქვენ სხვაგან ეძებით და სხვისგან გაიშვირეთ ხელი. ვერანვერ დამაჯერებს მე იმას, რომ ეხლა შევიდა პროკურატურა, ვიდრე რაღაცას ვერაფერს ვერ იპოვნიან იქ, რომ ეს თქვენი გაკეთებულია პირადად. ერთ ჯაჭვში ჯდება ეს, ერთ სტრუქტურაშია. ეხლა აგიქნიათ ხელი ვიღაც ვიღაცებმა და ეხლა უნდა აყაყანდეთ ერთად ერთ სუყელგან ყველა არხზე. ახეთ ქალები ჭოროობენ, ეხლა ახალის მოიგონეს კაცების ხედან და ისა ლაპარაკობენ რაღაც იმას, რა ქვია, და ჭკუას არიგებენ ქართველებს და არი ერთი კისკისი და ძალიან უკომპლექსო ესენი ახალგაზრდები არიან თავის ჭკუით. კარგად ჩაიხედეთ სარკეში და კარგად მიხედეთ თქვენ თავს, არავის თქვენი არეშინი არასოდეს. და მეორე პოლიტიკოსი სხვადასხვაის იმიტომ არის ჩუმად, რომ ამათ საშუალება გამოვა ტელევიზიით და ასაც უნდა იმას ითხვის და წაიდა ზდიე. მე არ მეშინია, იმიტომ არ მეშინია, რომ პირს გააღებთ და მერე დაგინგრეთ მაგ ტელევიზიებს და საერთოდ ისეთ დღეში ჩაგაგდებთ, რომ სახლიდან ვეღარ გამოხვალთ. ამიტომ ჭკვიანად იყავით, აქედან გეუბნებით მე თქვენ კიდე. კატო, შენ ახსენე, რომ მუდმივად გვესმის დასავლეთი ამერიკა, ასე ვთქვათ, ეს ხაზი, ხო? ძალიან მართლაც მნიშვნელოვანი, კი, ერთი ხაზი. დირექტივები, რეკომენდაციები, მითითებები მათი მხრიდან, რომელიც, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია უნდა გავითვალისწინოთ კიდეც. მაგრამ ძალიან დაბალია თვითონ საზოგადოების აქტივობა სახელმწიფოში, აი ესეთი თემების მიმართ, აი როდესაც გადაწყვეტილებას იღებს თუნდაც პარლამენტი, თუნდაც მთავრობა, ხო, რაიმე გადაწყვეტილებას, იქ თითქოს უგულვებელყოფილია საზოგადოების დამოკიდებულება ამ თემის მიმართ და უფრო პრიორიტეტული და მნიშვნელოვანია, რას იტყვიან ევროპელები. ამის ნათელი მაგალითები ჩვენ გვაქვს და აქვე რა მახსენდება, იცით, ახლა ორი დღის წინ გავრცელდა NDA-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, სადაც ჩვენ გვითხრეს პირდაპირ, რომ ქართველმა საზოგადოებამ დობა გამოუცხადა მხოლოდ ორ პოლიტიკურ ძალას. ეს არის ნაციონალური, ხო, ანუ გვეუბნებიან, ისე იგი საზოგადოების დაკვეთა ჩვენ საზოგადოებას,
გვეუბნებიან იმას, რაც ვიცით, რომ ტყუილია, ჩვენ ვიცით, ხომ, რომ ტყუილია, იმიტომ რომ ჩემს გარშემო მაგალითად არ მეგულება ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ მხოლოდ აი ამ ორ პოლიტიკურ ძალას უცხადებს ნდობას. როგორ მენანება დრო, როგორ მენანება ბოდიშვილი. აი თქვენი ეს შვიდი საუბარი მე მაწყნარებს თან, მაგრამ მენანება დრო, იმიტომ რომ მე არ ამაქვს, მე იზოლირებული ვარ საერთოდ. სამი თვეა დავდებ კავკასიას ტელეფონით, რომ მეუთხე რაღაცა რატო ვიახარა, ვილაპარაკოთ მეტყვის. მენანება ეს დრო. ახლა აზი გამიცდა. რატომ გადაიტანა, რომელი ნაპოლეონი ეს ხავდა ეს მორბენალი გვამი? რატო გადაიტანა მაშინ ქუთაისში პარლამენტი? იმის მაგალითზე ხო გასვოთ მაშინ? რომ იქ არავინ არ შეკრებილიყო და ეს, ნუ არ ეს ცნობილი ამბები ამას დროს არ დავარო. საზოგადოებამ რაქნას ესე იგი. იმდენად დახლეჩილია ეს პარტია, ის პარტია, ერთი პარტიიდან იქცავა, მერე აქედან აგადმოვა, მერე ისევ იქცავა, მერე ისეთი ვიღაცები შეერთდებიან, რომ საერთოდ გიჟდები ამათ ერთად ყოფნა, როგორ შეიძლება ესე იგი. დაქსაქსულია, აკაც ფული მუშაობს. აკაც მუშაობს ის, რომ გადააგვარეს. ჩემი თაობა, მე ხვალდაზე შეიძლება აღარც ვიყო ცოცხალი. მან არ დარდოფ, იმიტომ რომ კაი დრო მაგნატა, არფერი არ დამკლებია ცხოვრებაში. ამას მაიკითხონ ამობედორებად, ცოლისთვის წესერად რო არ უკოცნიათ. აი მაგათ, მაგათ მაიკითხონ, რომ კაცი არ არის არც ერთი. თორე ჩამოთვლი თუ უნდათ. ძალიან კარგად ვიცი ყველას ბიოგრაფიები. მაგრამ მე მოდის თაობა, მოდის ის თაობა, მოდის, რომელიც ესე იგი აი დღედაღამე გამოდია რაღაცას ვითომ ხუმრობენ ესე იგი. ჩვენი გადახთილია. და დასინიან ყველაფერს, ქართულ სუფრას, სადღეგრძელოს, შობლის განცდას, რა სიტყვებს ხმარობენ, ჩემგან თხოვლობენ, ესე იგი კორექტულობას და ესე იგი როგორ მეტყველებ მე თურმე და ჩარტეთ ესე იგი ის შოუები, რეპს ლაპარაკობენ. ეს სერიალები კი ძალიან ესე ვთქვა, მიაჩვიეს ყური. რომელ არხებზე ხდება ეს? ეხლა დაბრუნდა ის თიმსალმაკო სათვალეებით კიდე და რაღაცებს გვირჩევენ იქა. ეგრე ეს ამბობენ რომ ეს კერძო ეს არის ტელევიზია, რასაც უნდა იმას იტყვის. მე კაი დედმამიშვილო ყველას შეეუნები და იგივე ჩემს საყვარელი ირაკლი ღარიბაშვილს შეეუნები. მე კაი ხალხო, კი არის კერძო ბიზნესი, მაგრამ როდესაც ხედავთ, რომ ანგრევს ჩემს სულიერებას, ანგრევს ცნობიერებას, იმაზე, რაზედაც ჩემი თაობა, ჩემი წინაპარბა მომიყვანა აქამდე, რომელ ბიზნესია ლაპარაკი, სირცხვილია ამის გაკეთება. და მე ძალიან ვთხოვ პირდაპირ ყველას, ვთხოვ, ვისაც ხელეთ იქება, კარგად გადავხედოთ ჩვენ ესე იგი იმ პოლიტიკას, რომელიც ეხლა აბსოლუტური თავისუფლება, მაშინ ვერიდები მე, არის სიტყვები, რომელიც ჩემ ცხოვრებაში არ მიტყვამს. და მაპატიოს ესე იგი სმენელმა და თქვენც მაპატიეთ. იქამდე მივა ამათი თავისუფლება, რომ გამოვლენ და ეკრანზე ესე იგი სახალხოდ მოშარდავენ. აი ამასაც მიაღწევენ ეგენი. ბოდიშვილი ამ გამოთქვის, თორე ნახეთ, ახალი შოუ გაიხსნა, წითელი ბანკით გამომივიდა ზოგიერთი იქა. სირცხვილია ესა. არავინ ამაზე ყველა გაჩუმებულია და მე თავი კი არ მტკივა ბოლოს და ბოლოს, ესე იგი 4 შვილთაშვილი მეძდება და 12 სული მაწერს კისერზე. იმდენი ჭკუა კი მაქვს, როგორ გონია თქვენ, იმდენი ჭკუა რა მაქვს, ვერო მთელი ქვეყანა მტრად გადავიკიდო? მაგრამ არ შემიძლია ტყუილის ლაპარაკი. ხვალ ატყდება ერთი ამბავი, ვიცი ეხლა დაირაზმებიან, მაგრამ ბოდიშვილი და ხახვი არ დამაჭრან ყურებზე. აი ესეა, თავი თუ გინდა სიმართლე, თავი უნდა გადადო და თქვა ბოლომდე სიმართლე. ნახევარი არ შეიძლება ლაპარაკი. კი, ნახევრად სიმართლე. ბატონო ლეზო, ეს ეხლა თქვენ შეეხეთ უცხოეთის დიპლომატიური წარმომადგენლების როლს ჩვენი განსაკუთრებით ინფორმაციის სფეროში პროცესების მართვაზე. ზარეთ ისიც, რომ შეეხმიანეთ ამერიკის ელს ერთსაც მეორესაც და იქიდან უყურადღეობა იყო და ხომ არ ის, რა ვიცი, ახლა მე ესეთ ვარიანტს ვამბობ, რაც თქვენთან საუბრის შემდეგ, თქვენი საუბრის შემდეგ გამიჩნდა აზრი ესეთი, რომ აი ესეთივე ავტორიტეტული საქართველოსი პოპულარობით და სიყვარულით ვინც სარგებლობს ინტელიგენციის წარმომადგენლები, რომ შეხვდეთ იგივე ელჩებს, მე არ მგონი რა დამოკიდებულებაც არ უნდა ქონდეს, მაგრამ ეს ისინი ვალდებული არიან მოუსმინონ ინტელექტუალურ ელიტას, უნდა მოუსმინონ. გამორიცხულია. თქვენ ამბობთ რომ არ შეგხვდებიან თუ თქვენ? რომ დაუშვათ შევხვდა. საერთოდ ყველა მომდა კარგად გავიგოთ ერთი რამ. ნებისმიერი დიპლომატი, ნებისმიერი ელჩი ასრულებს იმ დავალებას,
ემსახურება იმ საქმეს, რაც ჭირდება მის ქვეყანას და რა ინსტრუქციებიც აქვს მას მიღებული. მე ვერ დამისახელებ ვერც ერთ ელს საქართველოში, რომელსაც გული ტყიოდეს, ესე იგი სადღეძელოს მიღმა და გული ტყიოდეს ჩვენ მდგომარეობაზე. პირიქით ხდება ეს ყველაფერი. ერთი სული აქვს, როდის აღვიგებით მიწისა კამპირისა. ერთი სული აქვს. და ნორავენ დამიწყებს მეგობრობაზე ლაპარაკს. ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ბომბავდეთ ჩვენ და ის თეთრი დათვი მოგვადგა ჩვენ, აპერსები და ის წყალი გამომიგზავნეს იქიდან. და მერე ჩამოვიდა ეს მაკეინი. და ის მე ქართველი ვარო. ეგ ტყუილები მოუყენ თავიანთ ბებიებს. მაგათი გაზელები არიან ესენი. როცა ბოკერია გამოდის და იმას ამბობს, და ეს ზუსტად ვიცი მე, თავის წრეში რომ ამბობს, რომ მე საშუალება რომ მქონდეს, ჩემი ხელი დავახჯობდი პატრიარქსო. ამას უკაცი იტყვის, ამას ჩვენ გადავყლაპავთ ქართველები. ამის შემდეგ კიდე დაждებიან, ესე იგი, კავკასიაზე ცალკე ერთი მხარე, მეორე მხარე, იქ კიდე ვიღაცას დაუძახებენ და არის ერთი ჭიჭყინი და ჭაჭყანა. ამასო ერი მოითმეს, დავით აღმაშენებლის ძეგლი გაახრიგინეს, როგორც ის არ აქვია. ცერგორჯონიკიძე ყარიყო ბოლოს და ბოლოს. რას ხოულობ ამდენი ხანია. დააბრუნეთ ეს დავით აღმაშენებელი დადგით თავის ადგილას და ბევრი რამე გასწორდება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სამწუხაროდ ძალიან უცებ გავიდა ეს ჩვენი. მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ. თქვენ პირველ რიგში ბოდიში მინდა მოუხადო მსმენელს. მაპატიეთ ქალბატონებო და ბატონებო. მე ჩემი ნერვების გამო, ჩემი ცხოვრების გამო სხვანაირად არ შეგვიძლია. და ვიო მე ბოლომდე. მადლობ სტუმრობისთვის ტატო. დავემშვიდობო ჩვენი გადაცემის კარი. ყოველთვის ღია თქვენთვის ბატონო რეზო და მე მგონია რომ პერიოდულად უნდა შეხვდეთ ჩვენს ობიექტივის მაყურებლებს და ესეთ გულწრფელი საუბარი მე მგონი აუცილებელია დღეს ჩვენს საზოგადოებაში. დღეს გემშვიდობებით ამით დასრულდა ჩვენი გადაცემა.